Ukrainis sazghvartan Rusetma samkhedro tsrnebi chaatara. NATO's monatsemebit ik sul mtsire 20000 rusi jariskatsia tavmoqreli. Დასავლეთი შიშობს, რომ მოსკოვი ომისთვის ემზადება. უკრაინის საზღვრის მახლობლად, ოღონდ ამჯერად პოლონეთის ტერიტორიაზე, ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წვრთნები გაიმართა. Თეთრსახს და კრემლს შორის ურთიერთობა თანდათან წვავდება. Ბევრი ანალიტიკოსი მიიჩნევს, რომ მოსკოვთან ასეთი დაძაბულობა 1972 წლის კუბის კრიზისის შემდეგ არ ყოფილა. Აშკარაა, რომ უკრაინაში ეგრეთ წოდებული რუსული სამშვიდობო მისიის ვაშინგტონში აღარ არის ჯერა. Თეთრი სახლის სპიკერმა ჯოშ ერნესტმა ამის შესახებ შეუფარავად განაცხადა. Რუსეთს სამშვიდობო მისიით უკანონო სამხედრო ინტერვენციის და ოკუპაციის შენიღბვის ცნობილი გამოცდილება აქვს. ნატოს გენერალური მდივანი ანდერს ფოგრასმუსენი მოსკოვს უკან დახევისკენ მოუწოდებს. მოუწოდებ რუსეთს უფსკულს მოცილდეს და საზღვრიდან უკან დაიხიოს. Ნუ გამოიყენებს სამშვიდობო მისიას ომის წარმოების საბაბად. Რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმირ პუტინი არაერთი გაფრთხილების მიუხედავად უკრაინაში ჰუმანიტარული მისიის საბაბით 280 საბარგო მანქანისგან შემდგარ კოლონას აგზავნის. თუმცა მას დასავლეთში ნდობის მანდატი უკვე ამოწურული აქვს. რუსულ კოლონას ხშირად ტროას ცხენს ადარებენ და კიევს სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი ნატოში კურტვოკერი ამბობს, რომ საქართველოს გამოცდილებიდან გამომდინარე კრემლი უკრაინაში ტაქტიკას ცვლის. რუსეთმა საქართველოში გაკვეთილი ისწავლა. უკრაინაში ჯარების შეუფარავად შეყვანის მომსწრე აღარ გავხდებით. იქ უფრო მეტად შეფარული ოპერაციები მიმდინარეობს. 2008 წლის აგვისტოში საქართველოში განხორციელებული ღია აგრესიის მიუხედავად, დასავლეთს რუსეთის მიმართ ასეთი მწვავე რეაქცია მაშინ არ ქონია. მაიკლ ჩეჩირეს საგარეო ურთიერთობათა კვლევითი ცენტრის ანალიტიკოსის აზრით, ამ შემთხვევაში საუბარი რამდენიმე ფაქტორზე შეიძლება. ისე რეალობა, რომელსაც სამწუხაროდ ვერ გავექცევით, არის გეოგრაფია. საქართველო საკმაოდ შორს არის ამერიკის და ევროპისგან, მაშინ როცა უკრაინა უფრო ევროპის ნაწილად აღიქმება. შემდეგ, უკრაინა გაცილებით დიდი ქვეყანაა, ბევრად უფრო ძლიერი არმიით. ამას გარდა ევროპაში, ამერიკაში თუ მთელ მსოფლიოში ბევრი ფიქრობს, რომ კონფლიქტის ესკალაციაში ექს-პრეზიდენტ სააკაშვილის ტემპერამენტმა თუ ზედმეტმა აგრესიამ და ანტირუსულმა რიტორიკამაც ითამაშა გარკვეული როლი. უახლესი ისტორიის მძიმე კვალის და მოსკოვთან დასავლეთის ღია დაპირისპირების ფონზე საქართველო ამ ეტაპზე ანტირუსული რიტორიკისგან თავს იკავებს და რუსეთთან ერთგვარი დათბობის პოლიტიკას აგრძელებს. რამდენად გამართლებულად შეიძლება ჩაითვალოს ეს მიდგომა? ფიქრობ, ისეთი მცირე ზომის ქვეყნისთვის, როგორიც საქართველოა, ეს წინდახედული პოლიტიკაა. ვერ ხვდები სხვა რა უნდა გააკეთოს. 2008 წლის რიტორიკამ დიდი შედეგი ვერ გამოიღო. ერთადერთი, რა შედეგიც მაშინ მივიღეთ, იყო ის, რომ რუსეთის აგრესია გაიზარდა და მათ ძალადობის პროვოცირების მეტი საბაბი მიეცათ. ბევრი მცირე ზომის ქვეყანა აღმოსავლეთ ევროპაში, რომელიც ანტირუსულ პოლიტიკას მიმართავს, მაგრამ ისინი ევროკავშირის და ნატოს წევრები არიან და მათ უსაფრთხოების ისეთი გარანტიები გააჩნიათ, როგორიც საქართველოს ელემენტარულად არ აქვს. ამიტომ ეს გონებრულ პოლიტიკად მიმაჩნია. ექსპერტები კრემლის შემდგომი ნაბიჯების პროგნოზირებისგან თავს იკავებენ. რუსეთის სპეციალისტის ჰაცონის ინსტიტუტის მკვლევარის დევიდ სატერის აზრით, რომელსაც სკაიპის მეშვეობით დაუკავშირდით, პუტინის ხელისუფლებას ამ ეტაპზე მხოლოდ ძალაუფლების შენარჩუნება აინტერესებს. ეს არის საგარეო პოლიტიკის მქონე ბანდა. ასე შეიძლება უფრო ზუსტად მათი დახასიათება. მათ ძალაუფლების შენარჩუნების მიღმა სხვა არანაირი სტრატეგიული ხედვა არ გააჩნიათ. იმაზე, თუ რა მოხდება უკრაინაში, დიდად არის დამოკიდებული საქართველოს მომავალიც. ჯერჯერობით ცნობილია მხოლოდ ის, რომ უკრაინის საზღვარზე რუსული ძალების დიდი კონცენტრაციაა და რომ თეთრი სახლის ადმინისტრაციის განცხადებით საუბარია საკმაოდ უნარიან და სრულ მზადყოფნაში მყოფ ძალებზე. სპეციალურად ქრონიკისთვის, მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.